Tava calma aí, gente. Я не знаю, что я не знаю. ეს ოქსი ზომამ კერძი გადმოგდებული, ეს ისე არის. მამაშვილი დაფრა ფოლოსტელი და უასქმიანი გაჩეჩნა მიყურებს ასე ზომამ ფარები. თითქოს უნდა თქვა რას ახა. ნუ რა ხნა ახა. ახედე და ახედე. ეს გავიდე სოფური. ხოლების წელი ფილეთია. ეს არის ეს იტალიურ ეზოში ვარ ხარტილი. ასე აღვკავა პრელი ყავდა და ეხლა ვუცხადი, ტექნიკ მოხდენილი აქვს გულში, ინვიც უთხრე და დაყვარლებს ბოიფრენდებს, ის უკვირდა, მახსოვს ქურთიზინა რომ დაჯდებოდა. დედიაჩანს რომ ეუბნებოდა სამამოციოჩო. Вы спать не хотите? А ты пеша, нет, Димаджан, не спится, жарко. Мне реакури на кола сломаться. Сахаровка вот это вот, когда он там, ты ставишь на ты. ასე დაახნები და გულწები ვინდადიო და დებიაჩენი ეზო დასაგველა დრო გამოდიო და აი დეკოლტე რა აი პლატფორმები პროფკი კონსტები ყურადღეს თომება სამოდაციო ყალაზები იყვენ ქალები ძალონი ციცორნე და პარიკმახერ ჩულები თავის მოულად ბაზარში სიარულ ბაზარში მე ძავდი ვარ მიცი ამომნები ძალიან მიყვარს მაგრამ ქალობა შევინარჩუნოთ რა აკეთენ იყო ეს სექსუალური რევოლუცია თავისუფლებას კარგი ურთიერთობების სამძელე სიყვარული მაგრამ აღარ ფაქტი სამძელე არ მახსოვს ეკონომიკა და ფლამაში ქორომი სენდეზეა ყავილები ისწოდნენ ძინარე აფთა აი ძაი ყოველაფერი რა აი ხობოტები მოჩვენ სოციალურ მე მეთქმის ეს კი მე მეთქმის My soul says, I'm going to go to the house. მოიშორდე სარაფნები და გახდეთ ქალაქელი ქალები კარგი დიდი მადლობა ზნეერებას გისურვებთ ყველას